nonsense. Then you allowed me Sadly to optimize optimization mm-hmm. of our structure and so Chunkunda Zalian Scientists of Shechodra, America Shertable State of Elchtan, Elch Kauziaret, Informatia, მიმდინარე რეფორმების შესახებ. Მინდა ვთქვა, რომ ძალიან კარგად მიმდინარეობს რეფორმების პროცესი თავდაცვის სამინისტროში. Კერძოდ, უკვე 6 თვის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ პრაქტიკულად რეორგანიზაციის პროცესი და ოპტიმიზაციის პროცესი დასრულებულია. ჩვენ ამ რეფორმებით 32 მილიონი დავზოგეთ იმისთვის, რომ ეს თანხები იყოს მიმართული ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებისკენ და მნიშვნელოვანწილად გავაუმჯობესებთ უკვე წელს ჩვენს ინფრასტრუქტურას, გვექნება მეტი წვრთნები ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორებთან ერთად, განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რომელთანაც ერთად გეგმავთ ამ წლიდან მნიშვნელოვანი პროგრამის განხორციელებას, კერძოდ საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამის იმპლემენტაციას. ასე რომ ძალიან ამბიციური გეგმები გვაქვს და დარწმუნებული ვარ, მომავალი წლებიც იქნება ძალიან წარმატებული ამ რეფორმების განხორციელების კუთხით. ჩვენი შეხვედრის მთავარი თემა საქართველოს შეიარაღებულ ძალებში თავდაცვის მინისტრის რეფორმირების პროგრამა იყო. ჩვენ დაინტერესებულები ვართ საქართველოს თავდაცვის უწყებაში მიმდინარე ტრანსფორმაციის პროცესით, რადგან გვსურს უსაფრთხოების სფეროში კიდევ უფრო მჭიდრო თანამშრომლობის დაწყება. კონკრეტულად საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამა რაც შეიძლება მალე დავიწყოთ, თუნდაც მომავალ თვეს. ვაყოფილები ვართ თავდაცვის მინისტრის მიერ უწყებაში მიმდინარე რეფორმირების ტემპით. ველოდებით თავდაცვის მინისტრის მოხსენებას უწყებაში განხორციელებული და მიმდინარე რეფორმების შესახებ. ჩვენ ასევე ვისაუბრეთ ჩვენს ქვეყანაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ოფიციალურ ვაშინგტონში განხორციელებულ ცვლილებებზე. იმედი მაქვს საქართველოს თავდაცვის მინისტრი და გენერალური შტაბის უფროსი ბრიგადის გენერალი ჩაჩიბაია შეხვდებიან ამერიკელ კოლეგებს ახლო მომავალში.